მოგესალმებით, ეს არის კონსულტაცია ვეტერინართან, მე ჟურნალისტი ნანა ავალიშვილი ვარ. გადაცემაში დღეს ნახავთ. რისი სიმპტომია ეპილეფსიური შეტევები ჩვენს ოთხფეხა მეგობრებში და რა შეიძლება იყოს მისი გამომწვევი მიზეზი. რუბრიკა სტუმარი, რამდენი ძაღლი ყავს მსახიობ ზურა ინგოროყვას და ცხოველების როლი მის ცხოვრებასა და წარმატებაში. მაღალ კვალიფიციური კადრებითა და თანამედროვე აპარატურით აღჭურვილი 24 საათიანი ვეტერინარული ცენტრი ზოოპლაზა გთავაზობთ ვეტერინარული მომსახურების სრულ სპექტრს. პროფილაქტიკური პროცედურები, დეჰელმენტიზაცია, ვაქცინაცია, ჩიპირება, პასპორტიზაცია, თერაპიული პათოლოგიების მკურნალობა, ღრღნელებისა და ფრინველების სპეციალისტის კონსულტაცია, ქირურგიული ოპერაციები, ოსტეოსინთეზი, მეანგინეკოლოგია, სტომატოლოგია, კბილების გაწმენდის ჩათვლით, დერმატოლოგია, გარეგან პარაზიტებზე დამუშავების ჩათვლით, ოფთალმოლოგია, ლაბორატორიული დიაგნოსტიკური გამოკვლევები ადგილზე, ვიზუალური დიაგნოსტიკა, ციფრული ექოსკოპია, ელასტოგრაფიის და ექოკარდიოგრაფიის ჩათვლით, ციფრული რენტგენი, კონტრასტული გამოკვლევის ჩათვლით, ძაღლისა და კატის ინფექციური დაავადებების ხარისხობრივი და რაოდენობრივი სწრაფი დიაგნოსტიკა, სისხლისა და შარდის ლაბორატორიული გამოკვლევა, ბიოქიმიური გამოკვლევის და ჰორმონალური სტატუსის გამოკვლევის ჩათვლით. მისამართი: თბილისი, კოსტავას ქუჩა 67. ყველა პროცედურა ერთ სივრცეში. ზოოპლაზა, მუდამ თქვენი ოთხფეხა მეგობრების ჯანმრთელობის სადარაჯოზე. ჩვენი გადაცემის სამედიცინო ნაწილის წარმოდგენია ვეტერინარული ცენტრი ზოოპლაზა. დღეს სწორედ ამ კლინიკიდან გთავაზობთ სპეციალურად თქვენთვის მომზადებულ დოკუმენტურ რეალურ მასალას. ეს სამი წლის პუდელია ბუბუ, კახა სალაძის ოჯახის საყვარელი ოთხფეხა წევრი. ბუბუს პატრონი კახა სალაძე ამბობს, რომ ორი კვირის წინ ძაღლს უხასიათობა, უმადობა და სისხლნარევი გამონადენი შეამჩნია. კახამ ბუბუ სასწრაფოდ ზოოპლაზაში წამოიყვანა. სამი წელია მყავს ჩვენ ოჯახში ეს ბუბუ, იზრდება, არ შეგვიჯვარები აქამდე და მე ბავშვებმა მოითხოვეს ლეკები რა. Ну, მოითხოვეს, რა თქმა უნდა, მამალი პუდელი უპოვეთ, ძალიან ლამაზი თეთრი ფერის. ეგრე გუჩის ექიმება, რომ თეთრი უნდა ნაცრისფერსო. მე შევაჯვარეთ ერთი თვის წინ. ორ ძილ შევაჯვარეთ იმ პუდელთან და ველოდებოდით, რომ დაორსულდებოდა. აი ეს ბოლო ორი კვირა რაღაც მოიწყინა ძალიან. ჭამა იკრძალა. Ну, დადეთ მოწყენილი რა. შემდეგ დაიწყო რაღაცა გართულებები, გამონადენები, რაღაც სისხლნარევი რაღაცები და ну, საჭირო გახდა ამის გამოყვანა ამ კლინიკაში. მოვიყვანეთ, გაატარეს ეხოსკოპიაზე და აღმოჩნდა, რომ სავარაუდოდ ინფექცია შეჭრილი აქვს და იყო დაჩერქებული ორგანოები. კვანძები ჰქონდა კიდე რაღაც კვანძები, ცეთყობა ჩამოყალიბდა ამ ინფექციისგან ეთყობა. თორე სულიად ჯამთელი იყო, ძალიან ჭკვიანია. ყველაფერ ბძანებებს აკეთებს და ამ ბოლოხანებს დაიკრძალა ყველაფერი. ამიტომ მივხვდით, რომ რაღაცა ჭირდა ძაღლს და გამოდგა, რომ დაჩერქებული ჰქონდა ორგანოები, გუშინ გაუკეთდა ოპერაცია, ამოჭრილია ეს საშვილოსნო და ასევე კვანძებიც ამოჭრილია. ექიმი ლაბორანტი ვიქტორია კოვალსკაია ამბობს, რომ ბუბუს ჩირქოვანი გამონადენი ჰქონდა. კლინიკაში მას სისხლის საერთო ანალიზი გაუკეთეს. ანალიზის პასუხებმაც დაადასტურა ორგანიზმში მიმდინარე ანთებითი პროცესები. ზოოპლაზას ექიმთა გუნდმა კონსილიუმი მოაწყო, იმსჯელეს და გადაწყვეტილებაც მიიღეს. გუშინ ჩვენს კლინიკაში შემოვიდა პაციენტი ბუბუ პუდელი 3 წლის. ერთი თვის წინ პატრონებმა შეაჯვარეს ბუბუ. გუშინ შემოვიდა ჩივილით, გამონადენით, ჩირქოვანი გამონადენით. გაუკეთდა სისხლის საერთო ანალიზი, სისხლის საერთო პასუხი არის შესაბამისი.
ანთებითი პროცესების ჩაუტარდა ოპერაცია, ჰქონდა პიომეტრა. დღეს გადის ბუბუ რეაბილიტაციას, იკეთებს გადასხმებს, ანტიბიოტიკებს და დღეს უკეთესად გრძნობს თავს. ბუბუს ოპერაცია ექიმმა ვეტერინარმა დიკად ვალმა გაუკეთა. მას ამოკვეთეს საშულოსნო, საკვერცხეები და სარძევე ჯირკვლებზე სიმსივნური კვანძები. ოპერაციამ წარმატებით ჩაიარა. ახლა მას პოსტოპერაციული პერიოდი აქვს. უკეთებენ გადასხმებს. ექიმი ამბობს, რომ ოპერაცია დროულად რომ არ ჩატარებულიყო, ძაღლს ორგანიზმი მოეწამლებოდა, რაც ფატალურად დასრულდებოდა. ეს არის ბუბუ, 3 წლის. ჩაუტარდა პიომეტრის ამოკვეთა და ასევე სარძევე ჯირკვლებზე ჰქონდა სიმსივნური კვანძები. ამოხდა პიომეტრის ამოკვეთა, ამოიკვეთა საშულოსნო საკვერცხები სრულად და ასევე ეს კვანძები, რომელიც რამდენიმე კვანძი ჰქონდა 4 სარძევე ჯირკვალზე. ოპერაციის შემდგომ თავს კარგად გრძნობს ქალბატონი ბუბუ. ოპერაციის შემდგომ აუცილებელი არის ანტიბიოტიკები, გადასხმები, ვიტამინები, ვინაიდან ძალიან დასუსტებული იყო, ვინაიდან ერთი თვე არის, რათა მას ეს პრობლემა აქვს, მთელი საშუალოსნო გადავსებული იყო ჩირქით, მიდიოდა ორგანიზმის ინტოქსიკაცია და ჩავერიეთ დროულად, თორე დასრულდებოდა ფატალური შემთხვევით, ვინაიდან დიდი რაოდენობით ჩირქის არსებობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იწვევს ორგანიზმის ინტოქსიკაციას. ასევე შესაძლებელი არის ამ დროს მოხდეს საშულოსნოს გასკვდომა, ესე რომ ვთქვათ, და მთელი ეს ჩირქოვანი მასა მუცლის ღრუში ჩაიღრება და სამწუხაროდ დამთავრდება სიბსისით და სიკვდილით ცხოვრებით. ამიტომ პატრონემ, როგორც კი შეამჩნია მისი ცუდად ყოფნა, გამონადენი საშულოსნოდან ჩირქოვანი მოგმართა გამკვლევების ჩასატარებლად. გაუკეთეთ სროლი გამოკვლევა, სისხლის ართოანალიზი, მუცლის ხორცეხოსკოპია და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ სასწრაფოდ საოპერაციო ბრძანდებოდა ქალბატონი ბუბუ. მე პატრონებს ვურჩევ, რომ იყვნენ ყურადღებით, განსაკუთრებით აქტიურ პერიოდში, როდესაც აქვთ ცხოველებს და შეჯვარების შემდგომაც, ვინაიდან საშულოსნოდან როდესაც აქტიური პერიოდი აქვთ, გადამაგსა რენერე გამონადენი არ უნდა იყოს. ამიტომ საყურად საღებო არის, თუ რაიმე გამონადენს დაინახავენ საშულოსნოდან, ცოტა კლინიკაში უნდა ვიყოთ. ჩვენი გადამღები ჯგუფი ზოოპლაზაში მუშაობისას ერთ ძალიან საინტერესო შემთხვევა შეესწრო. ახლა გიამბობთ კანეკორსოს ჯიშის ძაღლზე, რომელსაც ეპილეფსიური შეტევები ჰქონდა. მისმა პატრონმა კამერის წინ ძაღლის მდგომარეობაზე საჯარო საუბარი არისურვა. ჩვენ რა თქმა უნდა ვითვალისწინებთ მის პოზიციას. ექიმი ლაბორანტი ვიქტორია კოვალსკაია ამ შემთხვევის შესახებ გვიამბობს. კუშინ ჩვენს კლინიკაში შემოვიდა ერთ-ერთი პაციენტი, რომელსაც აღენიშნებოდა ეპილეფსიური შეტევები. ეპილეფსიური შეტევა არის სიმპტომი. ეპილეფსიური შეტევა შეიძლება იყოს გამოწვეული სხვადასხვა დაავადებებიდან გამომდინარე, როგორიც არის სისხლის პარაზიტები, ერლიხიოზი, ანაპლაზმოზი, ბორელიოზი, იგივე ლაიმის დაავადება. ასევე შეიძლება იყოს ლამბლიოზიდან გამოწვეული, ანუ იგივე კარდიოზიდან გამოწვეული. პირველ რიგში გამოვრიცხეთ ჭირი. ჭირი იყო უარყოფითი. შემდგომ გამოვრიცხეთ ერლიხიოზი, ანაპლაზმოზი, ბორელიოზი, გარდიოზი. ჩაუტარდა სისხლის საერთო ანალიზი, შარდის საერთო ანალიზი ჩვენს ანალიზატორებზე. სისხლის საერთო ანალიზებმა გვიჩვენეს მაღალი ეოზინოფილები. 7-მდე არის ნორმა და ამას აქვს 13. რაც მეტყოლებს იმაზე, რომ შესაძლებელია იყოს ჭიებიდან გამოწვეული, ჩაუტარეთ კოპროლოგია, ანუ განავლის ანალიზი და აღმოაჩნდა ტოქსაკარა კანის, ანუ ასკარიდოზი. ასევე შეარდის საერთო ანალიზში აღმოვაჩინეთ კეტონები, რაც მეტყოლებს იმაზე, რომ მისი თირკმლის ფუნქციები არის დარღვეული, ანუ თირკმელზე გვაქვს პრობლემა. ეს შეიძლება ასევე იყოს შაქრის დიაბეტის გამომწვევი ფაქტორიც. ამ პაციენტს ჩაუტარდა შარდის საერთო ანალიზი, შარდის საერთოს ანალიზატორზე. და ეს შარდის საერთო ანალიზი დაახლოებით 30 წამში გვაძლევს პასუხს სრულ ბიოქიმიურ სურათს.
ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მომატებული ლეიკოციტები, ცილა, კეტონები გვაქვს მომატებული და ასკორბინის მჟავა გვაქვს მომატებული, რაც მეტყველებს, რომ ცირკვლის ფუნქციები არის დარღვეული. როგორც გავარკვიეთ, ეპილეფსიის გამომწვევი მიზეზი სხვადასხვა შეიძლება იყოს. მაგალითად, სისხლის პარაზიტები, ინფექციური დაავადებები და ასე შემდეგ. ექიმი ლაბორანტი ვიქტორია კოვალსკაია გვიხსნის, რომ ანალოგიურ შემთხვევაში უმნიშვნელოვანესია დროულად ზუსტი დიაგნოზის დასმა და სათანადო მკურნალობის დანიშვნა. მას ზოოპლაზას ლაბორატორიაში ამის საშუალება ნამდვილად აქვს. რაც შეეხება სისხლის საერთო ანალიზს, სისხლის საერთო ანალიზი კეთდება ამ ანალიზატორზე, რომელიც არის თანამედროვე ანალიზატორი. შეგვიძლია გავაკეთოთ 16 ცხოველის სისხლის საერთო ანალიზი. გვიჩვენებს სრულ გაფართოებულ სურათს სისხლის საერთო ანალიზის. ყოფს ლეიკოციტებს 5 ჯგუფად და იძლევა პასუხს 50 წამში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე ვიჩეკის აპარატი, რომელიც არის ბიოქიმიური ანალიზებისთვის განკუთვნილი, ასევე ჰორმონალური ანალიზებისთვის განკუთვნილი და ინფექციური დაავადებებისთვის, როგორიცაა ხორცის მჭამელთა ჭირი, პარვოვირუსული ენტერიტი, კორონავირუსული ენტერიტი, ლამბლიოზი, კატის კალცივირუსი, ჰერპეს ვირუსი და სხვა მრავალი, როგორც სხვა მრავალი დაავადება, როგორც ანტისხეულებზე, ასევე ანტიგენებზე. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ვიჩეკის ანალიზატორი გვიჩვენებს არამხოლოდ დადებით და უარყოფით პასუხს, ის გვიჩვენებს ანტიგენისა და ანტისხეულების კოეფიციენტს, ანუ რამდენად შორს არის წასული დაავადება, რამდენად კარგად იმუშავა ვაქცინა, არის თუ არა ეს ვაქცინა ეფექტური ამ დაავადების მიმართ. ეს კი 5 წლის აისიდორაა. დორა, ქეთკა თოფაძის საყვარელი მინიპუდელი. დორას ადრე ერთხელ უკვე ყავდა ლეკვები. ოჯახმა გადაწყვიტა ერთხელ კიდევ შეეჯვარებინათ. ქეთკა თავის სახლს ძალიან უფრთხილდება. მისი გადაწყვეტილებით აისიდორას საკეისრო კვეთა ჩაუტარდება. დღეს კი აისიდორა ექოსკოპიურ კვლევაზე მოიყვანეს. ეს არის ქალბატონი აისიდორა დორა, რომელიც არის მინი პუდელი. არის 5 წლის, ეს არის მისი მეორე ფეხმძიმობა. გადავწყვიტეთ, რომ მეორეჯერაც დაფეხმძიმდეს და გახდეს დედიკო. მაგრამ ესეთი აზრი მოგვივიდა, რომ გავუკეთოთ გეგმიური საკეისრო. გეგმიური, იმიტომ რომ პირველ მშობიარობაზე ძალიან იწვალა და გაგუდა ერთი ლეკვი და ჩვენ ძალიან განვიცადეთ ეს. გადავწყვიტეთ, რომ გავუკეთოთ გეგმიური საკეისრო. ეხლა 55 დღეა, სადღაც 60 დღეში ალბათ ბუნებრივად დაეწყება მშობიარობა, მაგრამ გავუკეთეთ საკეისროს და უმტკივნეულოდ გააჩეს თავის ლეკვებს. ეხლა ვართ ეხოსკოპიაზე მოსულები, რომ ნახოთ რამდენი ლეკვია, ხო ყველა ჯამთელად არის, ცოცხალია და ასე შემდეგ. დორას გამოცდილმა ექიმმა ვეტერინარმა ინა რუხაძემ ექოსკოპიური კვლევა ჩაუტარა. რენტგენიც გადაუღეს. აღმოჩნდა, რომ მას ერთი ლეკვი ყავს, ოღონდ გიგანტური ზომის. ექიმი ვეტერინარი სერგი ზაქაშვილი დორას მდგომარეობის შესახებ გვესაუბრება და ზოგადად რჩევებს გვაძლევს. ინა შემოვიდა პუდელი, ძაღლი, ჯიში პუდელი, ძუ, რომელიც არის არის მაკეტ და არის 57 დღე მაკეობის. პირველ მშობიარობას ახლა პრობლემები, რენტგენით გადაგაუკეთეთ, ეხოც გადაუღეთ და აღმოჩნდა, რომ ნაყოფი არის საკმაოდ დიდი ზომის. ვთვლით, რომ ბუნებრივი მშობიარობა გაუჭირდება პუდელს. მოდის ფეხებით, მაგას დიდი მნიშვნელობა იდეაში არ აქვს, მაგრამ უმჯობესი არის, თუმცა ზოგადად, თუმცა მოდის თავით, უფრო მარტივად ხდება მშობიარობა. მაგრამ მეგ დიდი პრობლემა არ არის. პრობლემა არის ის, რომ არის საკმაოდ დიდი ზომის ნაყოფი, ხო და ნუ თვლით, რომ ალბათ დაჭირდება გეგმიური საკეისრო კვეთა, დავნიშნეთ სადღაც მე-60 დღეს, რადგან ესე იგი ნაყოფი უკვე მზად იყოს, ჰქონდეს ზომის რეფლექსი, ფილტვების ნორმალური მდგომარეობა და იყოს ჯანმრთელი. თუ მაქამდე რამე დაეწყება, ანუ ბუნებრივი მშობიარობის პროცესი, ჭინთვები გაუძლიერდება და ასე შემდეგ და თუ გააჩენს, რა თქმა უნდა, ყველაზე კარგი ვარიანტია, თუ ვერ გააჩენს,
დაგეგმილ დღე შეიძლება გადმოიწიოს იმ მომენტში, როცა უკვე ჭინთვები გაძლიერებული აქვს და ნაყოფს ვერ აჩენს. გამომდინარე იქიდან, როცა არის გაძლიერებული ჭინთვები და ნაყოფი არ იბადება, არის რისკი, რომ პლაცენტა გაიხსნას და ლეკვი დაიღუპოს. ანუ ჩაგროვდება სითხის დაგროვება და გადაყლაპ, ან მოხდება ფილტვებში სითხის დაგროვება და ანუ იგუდე, გაიგუდება ლეკვი, ესე ვთქვათ რა. ამისათვის თუ პატრონმა უნდა ჩვენ ყველა ვარიანტში ჩვენთან უნდა ქონდეს კონტაქტი, ჩვენ 20 საათი მუშაობთ ყოველ დღე. რადოსაც დაიწყება ინტენსიური ჭინთვები და შეატყობს, რომ უკვე ვერ აჩენს, მაგ შემთხვევაში უნდა მოგვართოს მომართოს კლინიკას, რადგან ჩატარდეს უკვე, მაგ შემთხვევაში უკვე გადაუდებელად ითვლება საკისრო კვეთა. და როგორც ასეთი გეგმიური დანიშნულება აქვს მე-60 დღეს. საყვარელი ოთხფეხა მეგობრის მაკეობას პატრონების მღელვარება ახლავს თან. თუ ექიმების რჩევებს გავითვალისწინებთ და ყურადღებით ვიქნებით, ყველაფერი კარგად ჩაივლის და სანერვულოც არაფერი გვექნება. ახლა კი რუბრიკა სტუმრის დროა. დღეს ჩვენ გვეწვია მსახიობი ზურა ინგოროყვა თავის არაჩვეულებრივ ოთხფეხა მეგობართან, ბარისთან ერთად. გამარჯობა ზურა, მოგესალმები. მე ვიცი, რომ სამი ძაღლი გყავთ, ბარი და ბარის დაძმა, ძმები. ცხოველები, დედაჩემი მეუბნება არ მახსოვს და ეს სახლში რო შემოდიოდი, ყველა ჯიბეში კნუტი და ლეკვი ყავდა სახლში რო შემოდიოდი და სულ ყავს, სულ კატა, ძაღლი, ძაღლები. და მე ნუ საერთოდ პირველად როცა დავინახე ლაბრადორი და რომ რაღაცა ფილმში ვნახე, აღარ მახსოვს, ნუ აი გული შემიწუხდა რომ დავინახე. აი ხო, მანამდე ყველაზე მეტად სეტერი მყავდა, რომელიც ყველაზე მეტად აი არაჩვეულებრივი გამოჩნდა, პერია პერიერქვა ჩემს ზაცაც და მაგრამ აი ეს რო დავინახე ლაბრადორი გადამეკეთა და ნუ მაშინ საქართველოში არის. მე თბილისში დავინახე. და ყავდა ვიღაცას და საბედნიეროდ ესენი ძალიან მალე მრავლდებიან და გენიალური ხო აი დევნი და ანუ უცბად ანუ ფასიც თავიდან ძალიან ზვირიღით და რაღაც $2000-ზე მეტი რო შემო, მაგრამ უცბად დავარდა ფასი, იმიტომ რომ მრავლდებიან. თბილისში რო გამოჩნდა ძალიან მალევე ბარიკოს დედა ენჯი, ამათი დედა, ნუ გენიოსი იყო. ხო არის, აი მე ეგეც დედალი საქართველოში ამათი დედალიც იყო, მართლა ძალიან მაგ, აი საოცარი ტიპი იყო. აი ენჯი და მე განუყოფელი, აი ყველა ისნობდა, აი ჩვენ აი რა არის საოცარი. გენიალური ჯიში, ხა აი ხო არის, უკეთ მოგეხსენებათ, რამდენადაც ლაბრადორების მოყვარულები ხართ, კომპანიონები არიან. უსინათლოებს ეხმარებიან. უნივერსალ ძაღლები არიან, რომლებიც ყველა ანუ ნადირობენ, აი რასაც ასწავლი ყველაფერს, ანუ უნიკალურად უნიკალური ყველაფერი, მაგრამ მათ აქვთ მათი სტიქი არის წყალი, ამათ აქვს აი როგორც იხს აქვს, აი ზუსტად ისე აქვს, ანუ 12 მეტრაზე ჩადიან, ამათი სტიქია წყალია და მაშველობა. აშიც და ნანგრევებიდან და აი ყო პრეზიდენტის ყველადან, ანუ ყნუსვა წარმოგიდგენიათ მონადირ ძაღლს ადამიანზე 55,000-ჯერ მეტი ყნუსვა აქვს და ამათ 20,000-ჯერ მეტი ყნუსვა აქვს მონადირ ძაღლს. ანუ აი უნიკალური და უნივერსალი ტიპი და თან რაც ყველაზე მთავარია, რაც ყველაზე მთავარია, ძაღლის ფორმა აქვს, აი როგორც უნდა იყოს ძაღლი. ძაღლია. აგრესია ნულია. მინუსი და აგრესია. უმსუნაგესი, უმსუნაგესი. როგორ აუდიხართ სამი ძაღლის შენასთან, სამი ლაბრადორის. კი და ოთხი მყავდა, ოთხი და მოკლედ ესენი რომ გაჩდნენ. ხო და დედამს არ იმშობიარა თავიდან, ვერ შევაჯვარეთ, აი პირველი როცა უკვე მას ჰქონდა პერიოდი, იმიტომ რომ რენჯიკოს შვილები ბევრს უნდოდა და არ შეჯვარდა, არ შეჯვარდა. მე აი როგორც იქნა 5 წლის ვარ, გახდა ძალი შევაჯვარეს რაღაცა მოკლედ და სამი ბიჭი დაიბადა. თანახევარი რო იყვნენ, ისე შევეჩვია, რომ ვერ. ვეღარ გავაჩვით. და მამალი, რომელიც მამას ხო ეკუთვნოდა ერთი. დი. და ის ვიყიდეთ, შენი ლეკვი ვიყიდე უკან, ანუ არ გამიშვია რა თქმა უნდა, მაგრამ
რომ ყოლობ, აი ვერ შეველი. და ასე შემოგჩათ ოჯახში, ხა სამი. კი, სამი. ბარიკო მაშურია სხვათაშორის დადიოდა, სწავლობდა, რომ ცურავს კარგად. არა, ნანგრევები და მაშურებიდან. აი ზუსტად ბარიკო და გაყავდა სპეციალურად ზურა. კი. რა შეხება თქვენი სხვა ოჯახის წევრების შესახებ გვიამბებთ? ოთხფეხები გასაგებია. კი, ჩვენ ყავს კიდე მტრედები, ამაც ძალიან მსუნაგები ხვარიან და ნუ აი სუხარში უყვართ ძალიან, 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 აი ნუ გიჟი, ყველაფერი უყვართ, მაგრამ სუხარზე გიჟდებიან და ბოლო სასწულზე ცხოვრობ და აი ვან ფანჯიდან აი ვიღება ეს წინ ძალიან დიდი ის არის, ანუ მოკლედ სტუმრები ყავდა ბელგიური დარჩა და დავე რო გამეხმო რომ ამათვის მქონოდა და შემოგვეშენ წრედები მსუხარს მივიდნენ ზურზე უფროსებზე და ნუ აი ახლა ყავს თელფილისის წრედები ჩვენთან საუზმობენ და ლახშმობენ და ძაღლები როგორ მეგობრობენ მათთან? თავიდან რო ქონდათ პრობლემა, მე ერთი შემოფინდა და მოკლედ წელი ამბები იყო და კრედები, გვრიტები და ბეღურებიც. ბეღურებიც მოდიან საჭმელს, ეს საოცარია. და წელიწადში ერთხელ აივანზე ყავთ. არა, აი მოდიან საჭმელს. ერთად. და წელიწადში ერთხელ მოდიან მიმინო, ქალაქის მიმინო, მიმინო შევარდნენ. და ისინიც სადაც ჩვენს ზემოთ აქვთ ამ წრედებს რამოდენიმე ბულბუდი. და იმას აგდებენ რომ მოკლედ მიმინოებით ჩვენთან ცხოვრობენ წელიწადში ერთხელ ჩვენ ნახევარი რჩებიან. მე რა არა ჩვეულებრივი აუცილებლად უნდა გესტუმროთ. ეს მიმინოების პერიოდი გაზაფხულით როდესაც იქნება და შემოდგომაზე. რაღაცნაირად შემოდგომაზე. შემოდგომაზე მოდი. იქნებ მოვახერხოთ ეს. ანუ უკვე ოჯახი თოლფარი და ამადგურებენ მე აი როცა ისინი გულდობენ უბანში ქვეწარმავალს აი განადგურებენ. ვინა საიდან მოდიან რომ ნუ დავინახე სურათი მქონდა და წამეშალა. ხო ანუ ზუსტად რაღაცა სამწვადისთვის მომზადებოდეთ მეგობრო, ანუ ხორცი მქონდა სახლში და დაუგდეთ და ანუ შემოვიჩვიოთ რა და მოკლედ შემოვიჩვია ისინი. მოდიან უკვე 3-4 წლებია ახლა. არა, მეც მოდი თქვენი მეუღლის შვილების შესახებ გვიამბეთ. ას მეუღლე და ერთი შვილი გოგონა, რომელიც საერთოდ იმას შევკიდე თავის დროზე, რომ მოგიყვანთ, ხო რა? ზუსტად ფილმზე რაღაცას უყურებდი და მე ვაიმეთ, ხო და მეც მინდაო და ნუ პატარა იყო და შევკირდი რომ მოგიყვან აუცილებლად. რა თქმა უნდა, ძალიან მემინდოდათ. მაგრამ დავარდი. და ზუსტად როცა გამოჩნდა ენჯი და მითხეს რომ მოდიო და ერთი თვის იყო, ამ დროს რეპეტიციები მქონდა თეატრში და სულ თეატრში ვიყავი და ვერ ვნახულობდი და ცუდად ვიყავი და ცხოვრებაში ერთხელ გავაკეთე რა დაგვიანება გასცენაზე საერთოდ არ მიყვარს და რეპეტიციაზე ცუდად ვხდები. ან და გავიპარე, იმიტომ რომ რაღაც სცენას გადიოდა. და ვიფიქრე ამ სცენას ამდენი ხანი უნდა გამოთვალე და თან ახლოს ხოლობ თეატრთან და წავალო ვერ აღარ შემეძლო მივიყვანო რომ მომინდოდა და გავიყარე და მივედი და ზუსტად არ დამირეკეს ზუსტად იმ წუთას მიკითხას მივედი რა თქმა უნდა იმ წამსვე დაუბრუნდი თეატრში და მოკლედ და ენჯიკო და ესენიც აი როცა ესენიც დაიბადნენ ფაქტიურად ოჯახის ყველა წევრმა ერთდროულად მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ესენი ჩვენი უნდა იყვნენ ანუ უნდა დარჩენ სახლში. ცხოვრებაში ეხა მათ ჭირდებათ გასეირნება, მათ ჭირდებათ გარკვეული ენერგიის დახარჯვა და შეთ ყველა ერთად გაკავთ. მე და ჩემი მეუღლე, ბავშვი, მეუღლეს გაყავს, ბავშვი. ყველაფერს მე ვიზამ мама ოღონდაც ესენი სამივე და რა თქმა უნდა უკვე ჩვენ გადასვლა. მაგრამ მას გაასენო მხოლოდ ორჯერ თუ სამჯერ როცა იყვნენ ლეპები და ამ ჩემი მე და ჩემი მეუღლე. ძირთადად მე, მაგრამ ნუ შეძლებს და გვარეთ მეუღლეც. მაგრამ ფაქტიურად მე. ბარიკო, სად მიდიხარ? და მშვიდობა სრულად, არანაირი ჩხუბები ერთი. არა, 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 ამაც მთელი მუღამისე გააქვთ, რომ არიან აი უკეთ მშობლებს. და ამათი დედა ინჯიკო იმდენად მაგარი ტიპი იყო, რომ აი ერთხელ მახსოვს
ეხა 3-4 რო იყო, მე გდებდა გავრცელდა ამბავი, რომ რამ და რა თან ისენჯი თამაშობდა, მე დაიწყო რამოდენიმე ფინიში თამაშა სერიალებში. და თავიდან სანამ იცოდნენ, აღარ მახსოვს რომელიღაცა ჟურნალიდან მოდიოდა ჟურნალისტი, რომ სიუჟეტი უნდა და ზურა ინგოროყვას სახლში როგორ იყო. და რო გავაღე კარები და ინჯი ჩემთან ხმ და ნუ ხო არიან ადამიანები ეშინიათ ძაღლს და რო დაინახა გული შეუწუხდა რომ ძაღლი ნუ ეშინება. არა და რას იზამს ახლა რო სიუჟეტია, ანუ ვერ გაბრუნდება, იმიტომ რომ უნდა გააკეთოს გადაცემა სიუჟეტია. ა მე კიდე ინჯიკოს რა ხო არ გავაგდებ სახლიდან და ხო არ შეუძლებელია. ხო და რას ვიზამ და შემოდა, აი ბოლოს როგორ წავიდა ისიც ეს ჟურნალისტი სენჯის კალთაში და სელფსირებდა. ანუ ისეთი ტიპი იყო ინჯი, რომ თუ ვინმე ძაღლს ეშინოდა, ისეთი ადამიანი ყველა თუ ინჯიკოსთან ურთიერთობა მოუწია, ანუ ერთ ჩემთან, აი ყველა აი ეს პრობლემა გადაალახინა. ერთხელ ნახსოვს ლოპოტაში ვიყავით მე და ჩემი თეატრიდან უფროსი თაობა წავედით, ისინი თევზავდნენ, მე ვიცნობდი ლოპოტას, ერთად მე პატრონის მიშას მეგობრობდით და დათო პირსხალია მილიან შველიძე და წავედით და იქ რომელიღაცა კიდე ორნი იყვნენ პატრონი და ერთ-ერთი ხომ ახლა ახალ გარდაცვლილიან გოგამაისურაზე და იმის მეგობარი იყო და იმას ყავდა პირველად გავიგე მაშინ იტალიური პოინტერი რაღაცა უნიკალური ძალიან მაგარი და ახლა პოინტერი ვიცოდი მაგრამ იტალიური პოინტერი აი რაღაცა რუსკაი ბორზაიას გავდა აი წევარი ვიც რაღაც სხვანაირი ტიპი იყო და ძალიან ძვირი გადავიხადეოდა მთელი ნუ ეს წყალში უნდა ენადირა და მაგრამ თავიდან შევიდა და ახლა აღარ შედისო და ნუ ეს ბიჭი ძალიან განიცდიდა და ჩვენ ვსგავართ ლოპოტაში ტვის პირას ეს ბიჭი ზურგით არის და მე ამას ველაპარაკები და ინჯიკო დარბზა ინჯიკო ამას უკვე შედის და გამოდის წყალში ხოლმე სტიქია და ხედავ ეს რომ ველაპარაკება რომ ანუ აი წყალი აი რა ვქნა არ ვიციო თუ არ ვანადირეო და წყალში არ შედისო განიცდიდა და ხედავ რომ ინჯიკოს რო ეთამაშებოდა შეიყვანა ეს წყალში და აცურავს ეს მე უკაცრავს ეს მიტრიალდეს მეოთხარი შეტრიალდა დაინახა რო ცურავს და გააგიზდა აი ესეთი უნიკალური ტიპი იყო ჩემი ინჯი. უგრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ და მე თუ რამეში დააგჭირდებით აი ამის პოპულარიზაციაში, მე თქვენს გვერდით ვიქნები. დღეს ამით დაგემშვიდობებით. თქვენთვის სტუდიაში ჟურნალისტი ნანა ავალიშვილი მუშაობდა. ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით. მომავალ შეხვედრამდე.